იმ ზათა ვარ მე. ზადა ვარ, კი. ჩემი თანაშემწე სად არის? ავად გახთა და ვერ მოვა? მერე გამოუშვით ვინმე შემცვლელი. ხო, გამოუშვით, ორი იყება პირდაპირ ეთერი. კარგი. მოგესალმებით ძირფასო ტელემაყურებლებო და განსაკუთრებით გურმანებო. ეთერშია ყოველდღიური გადაცემა სამზარეულო. მე კი მისი წამყვანი გახლავართ. დღეს მოამზადებთ ერბოკვერცხს სოკოთი და ყველით. ავიღებთ. ო, რასუნებია, რასუნებია. აბარავშვებით, ახტება, გამარჯობა, გამარჯობა პატრონო ტელემაყურებლებო. გამარჯობა. აი, ერთი გურმანიც შემოგვიერთ და გურმანი არა, ნოდარი. ვიცი ნოდარი, გიცანი, ბაჩო ვარ მე. აა, ბაჩო, უკაცრავად ვერ გიცანი, ეხა გამახსენდი. გამარჯობა ბაჩო, გამარჯობა პატივსემულო ტელემაყურებლებო. გამარჯობა. ბაჩოვით ბაჩო დღეს აი ნოდარ გურგენაშვილი შემოგიერთდა და მე მომეხმარება ერბოკვერცხის მომზადებაში. ერბოკვერცხის ბაჩო ძალიან შეა და არ შეიძლება დღეს ქათამი რო შევწვათ. კაი, ქათამი ბაჩო, ქათამი. არა ნოდარ, ქათამი შევწვათ ხვალ. დღეს უნდა შევწვათ ერბოკვერცხი. აა, ჰე. გაიგონეთ პატივცემულო ტელემაყურებლებო, რა თქვა? დღევანდელი კვერცხი ურჩევნია ხვალიდან ქათამს, ბაჩუკის. აი ბატონო, შევწვათ კვერცხი ბაჩუკის. მოკლედ, ერბო კვერცხის მოსამზადებლად ავიღოთ კვერცხი. ავიღოთ კომოც რა ასიძახე ბაჩუკი, ანუ კვერცხი რომ მოამზადოთ, უნდა ავიღოთ კვერცხი? რა თუნამდენი ახსნა ტელემაყურებლებს ბაჩუკი? გაიგეთ პატივცემულო ტელემაყურებლებო, ესე იგი ერბო კვერცხი რომ მოამზადოთ, თურმე უნდა ავიღოთ კვერცხი. ანუ რა გამოდის რომ მოამზადოთ ჩაკაფული უნდა ავიღოთ ხვარი, ხო? ანუ რა გამოდის რომ მოამზადოთ ხაშლამა უნდა ავიღოთ ძროხა, ხო? ანუ რომ მოამზადოთ ჩიჟი პიჟი უნდა ავიღოთ განაგზე ბაჩუკი, განაგზე ბაჩუკი. შეიძლება ხო? კი, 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 განაგზე რა თქმა უნდა შეიძლება. მოკლედ ამ კვერცხს მოვასხამთ ამ სოკოს და ყველს. სოკოს და ყველს, კარგია, კარგია, რა თქმა უნდა, ლოგიკურია. შემდეგ რა ხდება ბაჩო? ამ ყველაფერს ავურებთ. ავურებთ. და მივიღებთ აი ასეთ მასას. მოიც, რა, ნუ აჩვენე. მე დაწიე დაბლა ბაჩუკი, რა, ეს რა მასა რა არის ბაჩო? შეხედეს. თოთო ბავშვო პამპეს გახდი, იმას გავს რა არის ეს? ეს როგორ უნდა შეჭამო ბაჩო? არა, ნოდარ, ეს შეიძლება და ძალიან გემრიელი იქნება. აა, გასაგებია, შეიძლება გემრიელი. მოკლედ, ამ ყველაფერს ერთმანეთში ავურებთ, როგორც გითხარით, მოვაყრით მწვანილს. მწვანილი, რა თქმა უნდა შეაუბოთ. მერე ახლა ასევე მარილი გემოვნებით. ვისი გემოვნებით? რა? მარილი გემოვნებით, ხო თქვიდა, ვისი გემოვნებით? ჩემი, შენი, ტელემაყურებლის, ოპერატორის, გამნათებლის, ნათლია ჩემის თავის კაბინეტში როძის და მარხიფლობელი როა თუ ვისი გემოვნებით? აა, კარგი. ავიღოთ ერთი. მარილი გემოვნებით. გაუგია რაღაცა პატივცემულო ტელემაყურებლო და ლაპარაკოს მარილი გემოვნებით. გამოგზოთ ბაჩუკი, კი ბატონო. კი ბატონო, ავიღოთ ერთი მწიკვი მარილი. ერთი წუთი ბოდიში ბაჩუკი, პატივცემულო ტელემაყურებლებო, რაღაცა გართულება აქვს ამ მარილთან დაკავშირებით და აბა ერთი გავარკვიოთ, კითხოთ, მწიკვი რას ნიშნავს ბაჩო, თუ შეიძლება მე და ჩემ ტელემაყურებელს რო გითხრა. რა არის მწიკვი? მწიკვი. ნოდარ, ახლა ჩვენი გადაცემის ნოდარ, ჩვენი გადაცემის ქრონომეტრაჟი არ გვაძლევს იმის საშუალებას, თუ აგიხსნა თუ რას ნიშნავს ეს მწიკვი. საერთოდ ძალიან მომწიკვინებ, ბატონო. მე რე გავარკვიოთ პატრონსემულო ტელემოყურებლებო, განვაგზოთ. მომწიკვინებ ბაჩო, გამარგზოთ. კარგი, აი ამ ყველაფერს დავადგამთ ნელ ცეცხლზე, დაველოდებით და დეგუსტაცია მე. რაკნა? დაველოდებით და მე გავსინჯავთ თქო. ა, გასაგებია, დაველოდოთ. კი ბატონო, დაველოდოთ, ძალიან კარგი. პატრონსემულო ტელემაყურებლებო, რა ხან ესეთი ძლიერია ჩვენი ბაჩუკი? მოდი, ცოტა გამოცდა მოუწყოთ. ბაჩუკი, ეს რა არის? ნიორი. ეს რა არის, ბაჩუკი? ხახვი. ეს რა არის? ხახვი. ეს? ნიორი. ა, უყურეთ პატრონსემულო ტელემაყურებლებო. ჰოპ. აბა ეხლა ეს რა არის? ხახვი და ნიორი. ანუ ერთი დიდი როა მეორე პატარა მაკპონჩი თუ? ო, კი ბატონო. აი გამზადა ჩვენი კერძით. პილპილი მომაწოდე ნოდარ და შეიძლება მე მოვაყარო ჩემი გემოვნებით. კი ბატონო. დიდი მადლობა ბაჩუკი. ნატახტარი. გაიხარე, მადლობა ბაჩო, გაიხარე, მადლობა. მოკლედ, აი გამზადა, ჩავაქროთ გასქურა და ნოდარ აბა გაგვისინჯო. მეგავსინჯო ბაჩო. კი. არაკეთილი ხარ, ძალიან დიდი მადლობა. პატრონსემულო ტელემაყურებლებო, ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი. რა კარგი ხელი ქონია, ჩათალახო შენ, ჰა? ნოდარ. პირდაპირ ეთ. ბაჩუკი, ბოდიში, ერთი კარგი იდეა მომივიდა, გადავრეკავ, ხო? ალეო. ხო, ნათლია, ნოდარი ვარ. ნათლია, რა უნდა გითხო? იცი, ძალიან მაგარი გემრიელი კერძი მაქვს ორკაცზე.
ხო და სასმელი დაითრე ამოდიორ კაბინეტში შენთან. და სიტყვი. და მე შენზეც უთხრა? ხო, კარგი, ერთი მომზადებულია მაგრამ. ხო, ნათლია, რა უნდა გითხრა მართლა? ქვევით რომ ბუფეტი როგვაქვს ჩვენ ის ხوار მუშაობს. ხო? ანუ ხوار ფუნქციონირებს ის ბუფეტი, ხო? ისე რას ვიზახი, ერთი კარგი კაცი ვიცი რა, ხო ხდები, აი, კარგ საჭმელებს აკეთებს, კარგი ხელი აქვს და ქვევით ის ბუფეტიც დება, აკეთებს კაციც დება. ხო არ ჩაუშვათ მეთქი ვამუშაოთ იქ, რა სიტყვი? ხო, ცოდოა ვამუშაოთ იქ მაინც, აბა ესე. კი, აქვეა, ეხლავე შემიძლია დაგალაპარაკო, კი ბატონო, დაელაპარაკება ჩუკი. ძვირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენ გვაქვს შანსი რომ გავესაუბროთ არხის მფლობელს პირდაპირ ეთერში. ალო. დიახ. კი, ვიცი ის ბუფეტი, სარდაფშიროა, ხო? კი, ვიცი, დიახ. ხვალიდან იქ ვიმუშავებ? ა? ანუ იქიდან წავიყვა, ხო ალბათ გადაცემა. არა? და ერთი კამერა რო მიღებდეს? არა, საეთეროთ არ მინდა, არა. აი სახლში ბავშვებს რო ვაჩვენო, რომ ის ვითომ ისე მუშაობ იქ. ა არა? კარგით, ხვალიდან ბაზარშიც მე მომიწევს გასვლა? კარგით, მაშინ დღეს ადრე დავწვევი, ხო? ნახვამდის ბაჩუკი, მაშასე ძვირფას ტელემაყურებლებო, ბაჩოს დავემშვიდობოთ. მე ახლა ამ ყველაფერს დეგუსტაცებ და წავალ აქედან. აბა, კარგად მზადდებოდეთ. ნახვამდის ბაჩოს.